ესე იგი, მეგობრებო, შევიძინე ასიცალი სან ანდრიასის მარწყვი, რემონტანტული, ასი ძირი და გადავწყვიტე აი ასეთი რაღაც კონსტრუქცია გამეკეთებინა ძველი კარფანჯარისგან, რომელშიც მე არაფერი არ მჭირდება, დაჭიანებულიც არის და დავალაგე ესე რომბისებურად დავზომე, უფრო სწორად დავაფიქსირე დავასვე ჯოხები, ნუ იქ თავში თითოცალი და ეს აქეთ და იქეთ, აი ვერა და ვერა აცილებ, რო გინდოდეს მაინც გამოვა ზუსტად ისე, როცა ისევე უკან დავალაგებ ამ ყველაფერს, ანუ ეხა ავიღებ ამ ყველაფერს და მომიწევს რა თქმა უნდა აქ დაბარვა, იმიტომ რომ ეხა აი ასეთ მანქანის ნასიარულებ და დატკეპი მიწაზე პირდაპირ მარცხს ნამდვილად ვერ დავრგავ, ფიწალით დავამუშავებ, მაქსიმალურად მიწა რო არ გადავაბრუნო და აქ იქნება მარცხი, ანუ ესე კიდეებში იქნება მარწყვი, შუაში იქნება ყვავილები ლამაზად რა და აქაც შუაში იქნება ყვავილები. აი ესეთ რაღაცა მოვიფიქრე და ნახოთ რა გამოვა. პირამიდა ხომ აქვს ბამაჩემთან და აქაც ხომ უნდა იყოს მარწყვი. აი ხა ჩავწეროთ პატარა მონაკვეთი, როგორ ვაკეთებ ერთ სეგმენტს და შესაბამისად გაკეთება დამარცხი. ესეთი ჭანგა იყო, ძლივს დავმარე. ძალიან არ ვაფხვიერებ ხოლმე მე. მოვარგოთ თავის ადგილს. Ya ket kares. Ti tamit. Vinaidan armaps tokhi. Chemi saidu moi aragi.
Всё. А ბალახებმა არ შეგაშინოთ ეს ყველაფერი დამულჩილებული იქნება, ასე რომ ბალახები თავს შეიძლება მოყფენ იქედა. ეხლა მოვიტან ნერგებს. ესე იგი, ეს არის ჩემი მარწყვის ნერგები. გაჩვენებთ თუ როგორ არის ფესვები. ნახეთ, საკარგი ფესვები აქვს. შედავთ, ხო? აი ნახეთ. ესე იგი, ამ მარწყვს კარგად ყვებავდნენ. კარგად უვლიდნენ და მიუხედავად იმისა, რომ არის ერთწლიანი, აქვს კარგი ფესვები ყველას. მაგრამ ხო გახსოვთ, ფესვები უნდა შევაკრიჭოთ. დავიწყოთ. რამოდენიმეს გაჩვენებთ, ახლა კი გაჩვენეთ მარწყვს როგორ გავ. უბრალოდ აქ ნახავთ როგორ იქნება. ანუ ჩვეულებრივად ფესვებს ვაკრიჭო. აი ესე. და დავიწყებ კუთხიდან. ჭანგები შუაში იყვეს. აი ვცდილობ, რომ ჩარგვის დროს ფესვები სხვადასხვა მხარეს გაუნაწილო. ახლობებით ერთ პკავილზე ვრგავ რა და არ ვაღრმავებთ. საზრდელი წერტილი უნდა იყოს მიწის ზემოთ და მით უმეტეს რომ აქ კიდე ხა მე მულჩა მინდა დავაყარო და თავისთავად ყველაფერი უნდა იყოს მიწის ზემოთ. დარგვამდე წყალში იყო, უფრო სწორად კორნევინში იყო, იმიტომ რომ ეს ნერგები მარწყვის გამოგზავნილია, ალბათ ვარ ვწდები ერთი კვირიზე მეტია. ხო და კარგად რო შეეგუო საქაურობას, მაგიტომ ცოტა მივაშვილე ფესვების ზრდის სტიმულატორი. Всё, მეგობრებო, ეს არის. მე ხა გავყვები ამას, ყველას გავაკეთე მთლიანად და ბოლოს გაჩვენებთ ამას დავაყრი ნახერხს და ზემოდან ცოტა ნამჯას სილამაზისთვის. ჰუ, მივაყარე ნახერხი. დროდადრო ვისვენებ. ხო და ნუ დაახლოებით ესე იქნება. საბოლოო ჯამში რა. ნუ შეგეშინდებათ ნახერხი იმა თუ დაფარა. ცოტათი მარწყვი პრობლემა არ არის. ამოახწევს ნახერხიდან, ნახერხი მსუბუქია. ნახერხი ცოტა შეუზღუდავთ სარეველას, სამოსლას და მე ნამჯას მოვიტან და ნამჯას დავამატებ აქ კარგ გემრიელად და იქნება ესეთი შებუმბულებული. თუ მაგალითად მომინდება სიმაღლის აწევა ამ დაფის, შემიძლება აი ამ ჩარჩოს ამოწევა ზემოთ, ქვემოდან რაღაცებს შეუდებ და ესე ნელ-ნელა და ეს კვალი აიწევს და მარწყვები იქნება აქეთ გადმოკიდებული ჩარჩოზე რა. საბოლოო შედეგს მე გაჩვენებ. დღეს ახლა ამას ვერ მოვასწრებ რა თქმა უნდა, უკვე მზე ჩადის და ამ კომენდანტის საათმაც ხო შეგვიკლა ხელში. ნახოთ მე ერთად საბოლოოდ რა გამოვა. ნუ ცოტა მარწყვები ჩამხურებია შიგნით, რა ქნა დროზე ვერ იმას ვქენი. ვარჩევ ხა ასე თუ ისე კარგებს და იმეებს დავრგავ. აბა დაწერეთ რას ფიქრობთ, როგორი იქნება, მოგწონთ არ მოგწონთ, რაც შეცვლიდით. ხო შუაში ესე ყვავილები იქნება აი ამ შუაგულში რა.
და იქ მარწყვებს შორისაც სულ ყვავილები იქნება, დაბალი ყვავილები, რომელიც არ დაჩtildeობს მარწყვს. აბა, რა ფიქრობთ, დაწერეთ აუცილებლად?